დღევანდელ შეხვედრაზე შემიძლია ვთქვა სამი რამ. პირველი იყო ძალიან საინტერესო აუდიტორია, საკმაოდ კომპეტენტური აუდიტორია, ეს ჩანდა მათი პოზიციებიდან და მათი კითხვებიდან, რაც იყო კმაყოფილების აღმძვრელი. მეორე, დღევანდელ შეხვედრაზე ერთმნიშვნელოვნად თითქვა, რომ 2020 წელს პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ეს ქართული ოცნების საჩუქარი და ძღვენი კი არ არის. ეს არის მრავალწლიანი ბრძოლის შედეგი, რომელიც ბოლოთოების განმავლობაში აი პროტესტმა საბოლოოდ მოიყვანა, რაც ივნისში ვითარდებოდა თბილისში და რუსთაველზე, იმ ახალგაზრდების გულწრფელმანებამ. და მესამე, რაც არის დღევანდელ შეხვედრაზე ცხადი და ნათელი, რომ საქართველოს პირველად აქვს უნიკალური შანსი, რომ საკონსტიტუციო ცვლილება განახორციელოს, შეიძლება ითქვას, აბსოლუტური კონსენსუსის საფუძველზე ხელისუფლებასა და სრულ ოპოზიციას თუ სამოქალაქო სექტორს შორის. უბრალოდ ეხლა არჩევანი უნდა გააკეთოს ერთ რამეში ხელისუფლებამ. აკრძალვებზე ავაგოთ კონსტიტუცია, თუ თანამშრომლობას მივცეთ საშუალება პარტიებთან შორის. თუ აკრძალვებზე იქნება აგებული კონსტიტუციური ცვლილება, მაშინ კონსენსუსი ვერ შედგება. თუ თანამშრომლობაზე იქნება ბუნებრივად აგებული კონსტიტუციური ცვლილება, მაშინ იქნება აბსოლუტური კონსენსუსი. მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ და ხელისუფლებამ ეს უნიკალური შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვას. ვნახოთ, რას მოგცემს ის შეხვედრები, რომელიც გვექნება თვის ბოლომდე.